მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ ჩემ არხზე ვიდეოს. კარგა ხანია ვიდეო არ დაგვიდვია, მაქსიმუმ ორი თვეია და საბა მოგიყვებათ მის არხზე რა ხდება. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ტერელა და მოვედით დავრუნდით დაკარგული ხალხი და შესაბამისი მიზეზებიც გვაქვს. მოკლედ, ჩემს არხზე ვიდეოები არ იდებოდა იმის გამო, რომ ტელეფონი როდესაც მქონდა ეს ტელეფონი, ამ ტელეფონს დაიწვა მიკროსქემა, ანუ თამაშების გამო და ვერ ვცდებდი ვიდეოს, წავიღე ქალაქში გასაკეთებლად და როდესაც წავიღე დავტოვე, ერთი-სამი კვირა იყო იქ და ნაწილი ჩამოვიდათ, მაგრამ იმ ნაწილი შეიქმნა ბრაკი. და ბრაკი როდესაც შეიქმნა, ტელეფონი ვერ გაკეთდა. ამიტომ მომიწია ახალი ტელეფონის ყიდვა და ამ დროიდან ვიყიდე ახალი iPhone 12. ეს ტელეფონი ვიყიდე მოკლედ ხალხო და ვერ ვდებ, ანუ ჩემს TikTok-ის, YouTube-ის აკაუნტს ვერ ვიბრუნებ ამ ტელეფონში რა, არც მიცდია. და iPhone-ი კიდე არ მინდა ეხლა მაგაში რომ გამოვიყენო რა. წავიღებ კიდე, იქნება არის ჩამოსული ქალაქში, ეგ კიდევ ეგ მიკროსქემა, იქნება რომელიმე გამოდგეს კარგი და გავაკეთებ, ვეცდები და ხალხი აგერა ვართ ბიჭები და უეჭველი ვიდეოებს არ მოგაკლებთ. ოღონდ თქვენი აქტიურობიდან გამომდინარე დღეს მოკლედ ვზივართ ოპელში. ოპელში. მანქანაში ჩავჯექით ეხლა ჩემს მანქანაში და აგერ გაქვთ რომ ანუ რამდენი საათი ვიქნებით მე და აკო რა. ჩვენ ორი ვართ მარტო, ბიჭები არ არიან და ბიჭები არ არიან აქეთ. და ვართ ოპელში და ვნახოთ როგორ რა იქნება რა. და ამის გამო ვწერთ ვიდეოს, რომ ვილაპარაკოთ და რატომ ვერ ვიყავით რა. ანუ საათი და გაჩერება არა, უბრალოდ ამის ლაპარაკი გვინდა რომ გვინდოდა რა. და ზამთარში კიდე თოვლში ვერ ვასრიალეთ, სამწუხაროდ კვადრო და ტრაქტორი. ვიდეო ვერ დავდეთ. ვიდეოს ვერ დავდეთ, თან კვადროს რაღაც პრობლემა შეექმნა და TikTok-ზე, ჩემ TikTok-ზე ზოგს გეცოდინებათ რა ფერაც მოგვივიდა და მაგიტო ვერ ვასრიალეთ თოვლში, ჯერ საბას კიდე ტელეფონი ჰქონდა გაფუჭებული და ჯერ ვერც ვიღებდით, არ გვეცალა და რავი. შაბათ-კვირასაც ახლა სულ არ გვცალია, მაგალითად ზუკას არ ცალია რა. კონკრეტულად ჩვენს მაკაც და რა ვიცი. რაღაცეებს ვიზამთ, მოკლედ ტელეფონი თუ გავაკეთე, ჩემი Redmi ტელეფონი გავაკეთე, აუცილებლად ვიდეოებს არ მოგაწყენთ. თევზაობა იქნება. თევზაობა ახლა დღეს წვიმს და მაგიტო ვერ გადავიღეთ, ჯერ ავუშიც თევზი არის შეწოლილი და რავი წყაროზე ვაპირებდით, ხვალ ანუ ხვალე უნდა გადაგვეღო რა ვიდეო, მაგრამ უცებ აზრში მოგვაფიქრდა რომ ბარემ გადავიღოთ გადახურული სადმე. უბრალოდ გვინდოდა გვეთქვა რის გამო ვერ ვდებდით ვიდეოებს. და რატო ვიყავით დაკარგული. ეს არის ჩვენი მთავარი მიზეზი, მოკლედ ხალხო. არ ვიცი რა ვილაპარაკო, ბევრჯერ უყურეთ ჩემს არხზე ვიდეოებს და ბევრჯერ ვნახე ჩემი კომენტარები, ამ კომენტარებით უპირ გვითმება რა თქმა უნდა ხალხს, იმიტომ რომ კარგ კომენტარებს გვიწერენ და არ ვიცი მოკლედ რა უეჭველი დაბრუნდებით. აკაკის არხზე კიდე უბრალოდ ორი თვეა არხი შექმნილი მაქვს და ერთი ვიდეო დვია ჯერ. რომელი ვიდეო დევს? პაბედა ხო? ხო, პაბედის ვიდეო დევს. ვინც არ იცით ტერელა ჩაწერეთ და იმ არხზე მიდევს მეც ვიდეო, ვისაც არ გაქვთ ნანახი, 1 სექტემბერში გადავიღეთ 29-ზე ვიდეო ეს რაღაც. ორი თვეია არ გადაგვილია თუ სამი. რასა ვიცი, ძმა. სექტემბერი, ოქტომბერი, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი, ხო, სექტემბერში ოთხი თვე, ხუთი თვე. კიდე საბასაც დიდი ხანია არ დაუდია მის არხზე ვიდეო და ძალიან მწუხარ, ანუ ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ტელეფონი ეხა ახალი ტელეფონი არ მინდა უკვე გადავტვირთო ძალიან. და ტყეში და ენგესში ვარ ატაროს და ეს ვარ გვაუტყდეს მაინც. ხო და ამიტომ ის ძველი ტელეფონი იქნება მაგისთვის შექმნილი და მაგისთვის ვიხმარ ძველ ტელეფონს რა. ძველი რა, ერთი წლის ნაყიდი მაქვს. იმ ტელეფონზეც ახლა მალე მოხოდავს და დავბრუნდებით ისევე ძველებურად, გადავიღებთ ვიდეოებს. ძველებური მუღამი და ჩვენ არასდროს არ დაგვიწყებია სპონსორობა. სპონსორები. ჯერ ამ არხზე ადრე 15 გამომწერი გვყავს და აბა ვნახოთ ამ ვიდეოდან რამდენი გამომწერი მოგვემატება მეგობრებო. ასე ზაფხულამდე ევიდეთ, რამდენ გამომწერი? 200 გამომწერს. 200 გამომწერი კი, კაი. და რა ვიცი მეგობრებო, მოკლედ მეგობრებო, ეხა იმიტომ ვზივართ მანქანაში რა, უბრალოდ ჩაგვეწერა ვიდეო. უბრალოდ ჩავეწერთ, ანუ უბრალოდ ვწერთ ვიდეოს, რომ რის გამო ვერ ვდებთ არხზე ვიდეოს, რის გამო ვერ ვაქტიურობთ და. აი ამ ბავშვობից ვიდეოს. გვეუბნებოდა რატო თქვათ YouTube-ი თქვა გადააგდეთ, მე ვუთხარი არა არ გადაგვიგდია, პროსტა არ გვსალია თქვა რა. გვეუბნებოდნენ რამოდენიმე ბავშვები და დავბრუნდით ისევე ძველი ხოდით და ძველი ეპიზოდებით. მოკლედ ცოტა ხნით დაგიბრუნდებით. მოკლედ და ამგვარად რა დავბრუნდით ისევ გამოვტარეთ რაღაცა ვიდეო და რაც ვთქვით რა, ეგ მგონი უნდა შევასრულოთ. მიკროფონსაც ვიყიდი და მაგარი თემები დაიწყება. ღამეც შეიძლება ტყეში გავატაროთ. ზაფხულში. ზაფხულში და ძალიან მაგარი თემები რა. და აწი არ დავიკარგებით, ასე დიდი პაუზა გვქონდა ახლა და ასე YouTube-ს ასე ვერ მივაგდებთ აწი და რა ვიცი. უფრო მეტი ვიდეოები თუ თქვენგან სტიმული იქნება და subscribe-ი და ლაიქები სულ, ორ დღეში, თუ არა ერთ დღეში შეიძლება ორი ვიდეო შემოვაგდოთ. თქვენ პროსტო მოგვიყვანეთ ხასიათზე ლაიქებით და მუღამით, რო გქონდეს. და რავი, ახლა ამ არსე მყავს ხუთი, არა, 15 გამომწერი უფრო სწორად და რამდენი მოგვემატება ამ ვიდეოდან ვნახოთ. ნახოთ. და საბას არსეც გადადით და მისი ვიდეოები ნახეთ, ვინც ახლა არ იცით საბას არხი უცხოებმა და გამოიწერეთ საბას არხი ტერელა. ეხმა წერია სახელი და ხო რა მოკლედ და ამგვარად. თქვენგან გვჭირდება ლაიქი, გამოწერა და სპონსორი. რა თქმა უნდა და ჩვენ ისეთ ვიდეოებს დავდეთ, ვიყიდით მიკროფონებს, ვიყიდით შტატივებს და რაღაცებს მე ვიხოდებით ასე თავზე გასაკეთებელი და რავი, ძალიან ბევრი რამე რა, როგორც BBR Wild-ია, როგორც გიგი ქათამაძე, ეგრე რა, ეგრე თლად ვერ გავაკეთებთ, უცხო ქვეყნებში ვერ წავალთ, მაგრამ სახლის უკან ტყეში დავრჩებით და რაღაცები რა. და რავი კიდე უფრო მეტ სტიმული გვექნება, თქვენ რო დაგვილაიქებთ ვიდეოს, ჩვენ გაგვიხარდება, ჩვენთვის ძალიან დიდი მოთხოვნაა და ჩვენთვის ძალიან კარგია მაგით, თქვენც რო იქნებით იუთუბერები, შეიძლება გვიყურებთ იუთუბერებიც და იუთუბერები უკვე მიხვდებით, რომ დიდი სტიმულია გამოწერა და ლაიქი თქვენთვის და თქვენც რო პატარები გახდებით, პატარები ანუ პატარები რო იქნებით და გახდებით დიდები, მიხვდებით, რომ იუთუბერებიც რო გამოხვალთ, მიხვდებით, რომ ეს რა გრძნობა ყოფილა და ისეთი გრძნობაა ეს, რომ გიწერენ და ლაიქებენ ვიდეოს, ზოგი ტიკტოკერებიც მიხვდებით. რომ რავი, ძალიან ბევრი რამე რა. მოკლედ არ ვიცი რა. სპონსორება და ამ ვიდეოს, საბას ზოგიერთ ვიდეოს არა აქვს ისა კომენტარები და წინა ვიდეოსაც არ ქონდა ჩემ არხზე კომენტარები და არ ვიცით რა ხდება ჩემ არხზე და საბას არხზე და რავი ამ ვიდეოს თუ ექნა ახლა კომენტარები დაგვიწერეთ კომენტარებში რეები გადავიღოთ. ახლა ცოტა ამინდები, ცოტა წვიმიანი ამინდებია და მზიანი ამინდები რო გამოვა დაგვიწერეთ თქვენ კომენტარებში რა გადავიღოთ და მზიან ამინდში წავალთ და რამე ტყეში გადავიღებთ ფულს დავდებთ ლაშქრობა ის ეს დაბრუნდება ძველი ეპიზოდები და თანდათანობით გავხურდებით. როგორც ტერელას არხზე, ჩემს არხზე დევს. მე და ზუკარო ვართ ტყეში და გოხსნა, აუ რა კარგი დრო იყო, ეხლაც რომ მახსენდება ეგ დრო და ვიდეოს ჩემს უკან ვინც არ იცით, ჩემს უკან ვინც არ იცით, მე და ანდრიამ დავიწყეთ მაგარი ქოხის აშენება, საბამ არ იცის, ახლა გაიგო. აუზის თავში ვაშენებთ ქოხს და რა ვიცი, ის ქოხი იქნება მაგარი ქოხი ხო და ზაფხულობით მაგ ქოხს ისეთ ქოხი რომ შეხვალ და თავში აბარებ. ხო, მაგარ ქოხს ვაკეთებთ რა, ზაფხულობით თან რო ვითევზევთ მაგ შეხვალ ქოხში, რაღაცა დაისვენებ ის ეს და რა ვიცი. გავხურდებით ნელ-ნელა. ნელ-ნელა მოვიხოდებით და რავი რა. ასე რავი, მეტი რა დაგვრჩა სალაპარაკო, აკაკის არხზე ვარ და აკაკის რაც უნდა ის ილაპარაკოს. ეს არხი ავიდეს ბევრ გამომწერზე, ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული იქნება და რავი, ბევრ ლაიქებზე ვიდეოები, ორი თვის დადებული ვიდეო, ახლა თავიდან 100-ია რო იწყებ იუთუბერობას. თავიდან ვიდეო დავდე და რვა ლაიქზე ახლა სამი თვის მოწმე მყავს. სამ ლაიქზე იყო ვიდეო და მეორე ვიდეო ეგრევე გადავიღე. ავიდეს ვიდეო ეგრევე გადავიღე მეორე ვიდეო. სამ ლაიქზე იყო ვიდეო. და არ ჩავაგდოთ ე არხი და მომეცით დიდი სტიმული, ვაპირებდი ამ არხს საბას ვუთხარი, წავშალვდი არხი არა რაღაც დიდი ისაო და საბამ მითხრა ასე უნდაო რო იწყებო იმას ცოტა წვალება და ის უნდაო და გამიხარეთ გული და ლაიქებზე ვიყვანოთ, გთხოვთ, ჩემთვის ძალიან დიდი სტიმულია ეგ. ჩვენ შენთვის არა, ჩვენთვის. ჩვენთვის. ჩემისთვის. სპონსორობა რო გექნება დაგვასპონსორეთ დღეს 50 ლარს და ვიდეოს გეტყვის რომ ესე იყიდეთ და აი ეს გააკეთეთ და ჩვენ აი ისეთი გეგმები გვაქვს წინ, ისეთი გეგმები გვაქვს წინ, ვერც კი წარმოიდგენთ და თუ მაგ გეგმებს თქვენ თქვენ უნდა დაგვეხმაროთ ამ გეგმების განხორციელებაში. რა დაგვეხმარეთ, რათა ბევრი ვიდეოები შემოგვთავაზოთ და ვინც ჩვენი ვიდეოები მოწონს, ვისაც ჩვენი ვიდეოები მოწონს, აი მართლა დიდი სტიმულია და მაგიტო ვიღებთ ვიდეოებს ჩვენთვისაც YouTube-ი და ის კარგი ასე. მოკლედ აქ არის სწორად ილაპარაკა, მე მგონი დროა უკვე რომ ხალხს დროებით დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ უკვე ყველაფერი ვილაპარაკეთ, ყველაფერი ვთქვით. მეტი აღარაფერი აღარ დაგვრჩა სათქმელი. ეს ვთქვი რომ ტელეფონი გამიფუჭდა და ვერ ვიღებდი მაგიტო ვიდეოებს და აბა ჰეთ და აბა ჰოთ. მალე შევხვდებით და like, subscribe.